თავი 22. კაცნო, ძმანო და მამანო, ისმინეთ ჩემი თავის მართლება თქვენ წინაშე. გაიგონეს თუ არა, რომ ებრაულად ელაპარაკებოდა მათ, კიდევ უფრო გაყუჩდნენ. მან თქვა: მე იუდეველი კაცი ვარ, კილიკიის ტარსუსში დაბადებული. ამ ქალაქში გამალიელის ფეხებთან აღზრდილი, ზედმიწევნით განსწავლული მამების რჯულში. ღვთვისთვის ისეთივე მოშურნე, როგორც თქვენ ხართ დღეს. ამ გზაზე მავალთ სასიკვდილოდ ვდევნიდი, ბორკილებს ვადებდი და საპყრობილეში ვყრიდი კაცებსაც და ქალებსაც. ამაში მღვდელმთავარიც დამემოწმება და უხუცესთა საბჭოც. მათგან წერილებიც მივიღე დამასკოში მყოფი ძმებისთვის და წავედი, რომ იქაურებიც იერუსალიმში მომეყვანა დასასჯელად. მაგრამ გზაზე მდგარი, დამასკოს რომ ვახლოვდებოდი, შუა დღისას, უეცრად ძლიერი ნათელი გაბრწყინდა ჩემს ირგვლივ ზეციდან. მიწაზე დავეცი და ხმა მომესმა, რომელმაც მითხრა: სავლე, სავლე, რად მდევნი მე? მივუგე: ვინა ხარ უფალო? მან მითხრა: მე ვარ იესო ნაზარეველი, რომელსაც შენ დევნი. ჩემთან მყოფებმა ციხილეს ნათელი, მაგრამ ჩემი მოლაპარაკის ხმა არ სმენიათ. ვუთხარი: რა ვქნა უფალო? ხოლო უფალმა მითხრა: ადექი, შედი დამასკოში და იქ გეუწყება ყოველივე, რისი გაკეთებაც გაქვს დავალებული. რა კი იმ ნათლის დიდებისგან ვეღარაფერს ვხედავდი, ჩემთან მყოფებმა ხელჩაკიდული მიმიყვანეს დამასკოში. ვინმე ანანია, რჯულის მიხედვით ღვთისმოშიში კაცი, რომელსაც იქ მცხოვრები ყველა იუდეველი ემოწმებოდა, მოვიდა ჩემთან, გვერდით დამიდგა და მითხრა: სავლე, ძმაო, აგეხილოს თვალი და მე იმ წამსვე დავინახე იგი. მითხრა: ჩვენი მამების ღმერთმა წინასწარ დაგადგინა, რომ შეიცნო მისინება, იხილო მართალი და მისი ბაგიდან ისმინო ხმა. რადგან შენ იქნები მისი მოწმე ყველა ადამიანის წინაშე იმის გამო, რაც იხილე და ისმინე. ახლა რაღა დაყოვნებ, ადექი, მოინათლე, ჩამოირეცხე შენი ცოდვები და უფლის სახელს მოუხმე. ხოლო იერუსალიმში რომ დავბრუნდი და ტაძარში ვლოცულობდი, ხილვა მქონდა. ვიხილე უფალი და მითხრა მან: იჩქარე, მალე გაეცალე იერუსალიმს, რადგან არ მიიღებენ შენს მოწმობას ჩემზე. ვუთხარი: უფალო, მათ იციან, რომ მე საპყრობილეებში ვყრიდი და სინაგოგებში ვცემდი შენს მორწმუნეებს. როცა შენი მოწამის, სტეფანეს სისხლი იღვრებოდა, მეც იქვიდექი, ვიწონებდი ამას და მისი მკვლელების ტანისამოს ვდარაჯობდი. მითხრა: წადი, შორს გაგზავნ ნიწარმართებთან. ამ სიტყვამდე მოუსმინეს, მერე ხმა აღიმაღლეს და თქვეს: აღიგავოს მიწისპირისგან ასეთი კაცი, რადგან არ არის სიცოცხლის ღირსი. ამას გაახყვიროდნენ, ტანისამოს იგლეჯდნენ და ჰაერში მტვრის კორიანტელს აყენებდნენ. ათასისთავმა ბრძანა ციხესიმაგრეში შეეყვანათ იგი, გაეშოლტათ და დაეკითხათ, რათა გაეგოთ, ასე რატომ ღრიალებდნენ მის წინააღმდეგ. ღვედებით რომ დააბეს, პავლემ იქვე მდგომ ასისთავს უთხრა: რა უფლება გაქვთ, რომ განუკითხავად გაშოლტოთ რომის მოქალაქე? ეს რომ ასისთავმა გაიგო, ათასისთავთან მივიდა და უთხრა: რასაპირებ? რომაელი ყოფილა ეს კაცი. მივიდა ათასისთავი და ჰკითხა: მითხარი, რომაელი ხარ? მიუგო: დიახ. უთხრა ათასისთავმა: მე დიდი თანხით მოვიპოვე რომის მოქალაქეობა. ხოლო პავლემ მიუგო: მე კი დაბადებით. მაშინ მყისვე მოეშვნენ, ვისაც მისი დაკითხვა სურდა. ათასისთავს შეეშინდა, როცა გაიგო, რომ რომის მოქალაქია, მან კი შეაბორკინა იგი. მეორე დღეს გადაწყვიტა დანამდვილებით გაეგო, რა ბრალს დებდნენ იუდეველები. შეხსნა ბორკილები და მღვდელმთავრებისა და მთელი სინედრიონის შეკრება ბრძანა. მოიყვანა პავლე და მათ შორის ჩააყენა.